ჩვენ ვიყოფებით ახლა კავკასიონის თავარ ქედზე. ეს არის საქართველოს სათავგადასავლო ტურიზმის სკოლის შეკრება, საფეხმავლო გამყოლის მომზადება გადამზადების პროგრამაზე. ზაში ვიღებთ აზიმუტებს, უკვე აზიმუტებს, ის ტემპით დავდივართ რა ტემპითაც. შევთანხმდით რომ ვიწყებთ სერულს და დანარჩენი შემდეგ უკვე ძროლობისას გავარკვევთ. დავით არა? გავხდით ახლა საერთაშორისო ასოციაციის წევრები. ეს არის საქართველოში პირველი პროფესიული განათლება, რომელსაც ექნება საერთაშორისო აღიარება და ჩვენ კურს დამთავრებულებს 25 ქვეყანაში შეეძლებათ მუშაობის ლიცენზიის აღება. ევროკავშირის, შვედეთის და ავსტრიის მხარდაჭერით ჩვენ შევძელით, რომ წელს ერთი დამატებითი ჯგუფი აგვეყვანა 20-კაციანი გუნდი. ამ დიდი დახმარებით 20 ადამიანი მიიღებს სერტიფიკატს. ყველა პროგრამა დაწერილია უცხოელ ექსპერტებთან ერთად. შვეიცარულ და გერმანულ სტანდარტებს შეესაბამება. უმეტესი ჩვენი სტუდენტი არის რეგიონების წარმომადგენლები, სვანეთი, რაჭა, ყაზბეგი, სადაც შედარებით უფრო მეტი ტურისტი ჩამოდის. ევროკავშირის, შვედეთის და ავსტრიის მხარდაჭერით გავდივართ საფეხმავლო გამყოლის კურს. მე და ჩემი მეგობრები ვართ სვანეთიდან. ლიცენზირებული გამყოლები სვანეთისთვის არსებითი მნიშვნელობის არის, ვინაიდან ტურიზმი სვანეთში ძალიან პოპულარული ხდება. და ხო ხდება ეს ხო? რატო არის? ვიყავი მოყვარული მოლაშქრე, გავიგე ამ სკოლის არსებობის შესახებ, გადავწყვიტე კვალიფიკაციის ამაღლება და ბევრ ამაში მივხვდი, რომ არასწორად ვაკეთებდი რაღაცებს, რაში სკოლა დამეხმარა. ერთ წლის განმავლობაში გავიარეთ პრაქტიკული და თეორიული სწავლება საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში. თავი ნაწილი არის ნავიგაცია, ხელსაწყოების ფობა, როგორიც არის კომპასი, GPS-ი, რუკაზე მუშაობა. ამ პერიოდის მანძილზე მოგვეცა საშუალება სხვადასხვა კლიმატურ პირობებში და რელიეფზე გვემუშავა. ეს იყო გუდაური, სადაც ვიმყოფებით, სვანეთი და ასევე ვაშლოვანის დაცული ტერიტორია. გარდა საფეხმავლო გამყოლის კურსებისა, მე წელს გავიარე სკი გაიდის სათხილამურო გამყოლის კურსებიც, რომელშიც ძალიან ბევრი ისეთი ნიუანსი ვისწავლეთ, რომელიც სიცოცხლისთვის საკმაოდ საშიში იქნებოდა არც ოდნის შემთხვევაში. მაგალითად, ის თუ როგორ უნდა შეაფასო საზღვაო რისკები, როგორ ადგილას უნდა იარო, სად წაიყვანო ჯგუფი, ამინდი შეაფასო, რომელი მთა გააკეთო, რომელი მთა არ გააკეთო, როგორ დაელოდო ამინდის ფანჯრებს და კიდევ ძალიან ბევრი აუცილებელი, რაც თაში სიარულისას უნდა გაითვალისწინო. მუხლის ქვევითაა მოძრაობა მარტო და საათის ქანქარასავით ეს მოწყვეტილი მოძრაობით ვაცურებ ფეხს კანტით. ჩვენ კურს დამთავრებულებს ძალიან დიდი გზა ეხსნებათ შემდეგ საკუთარ რეგიონებში, საკუთარ რაიონებში, რომ დარჩნენ იქ, იმუშაონ იქ, მაღალანაზღაურებიან პროფესიას დაეუფლონ და განავითარონ თავიანთი კუთხე, გიდების უმეტესობა, შემდეგ პატარა სასტუმრო აქვს, პატარა ბარი აქვს, კაფე აქვს. ეს არის თამამად შემიძლია თქვა ყველაზე მაგარი პროფესია, რაც ახალგაზრდა ადამიანმა შეიძლება მიიღოს. ეკონომიკური პარამეტრების თვალსაზრისით, სოციალური თვალსაზრისით გამყოლი არის ქვეყნის სახე და მასია დამოკიდებული თუ როგორ წარმოაჩენს ის ქვეყანას. რამდენად პროფესიონალია, რამდენად უფრო მეტი ინფორმაცია იცის. იმედი მაქვს, რომ ჩვენი საქმიანობა საბოლოო ჯამში იმით დაგვირგვინდება, რომ როდესაც იტყვიან ქართველი სამთო გამყოლი, ეს იქნება ხარისხის ნიშანი, სტანდარტის ნიშანი და ეს იქნება მსოფლიოში აღიარებული ბრენდი.